დღეიდან ყოველ ორშაბათს 10 საათიანი საინფორმაციო გამოშვების შემდეგ. ქართულ გერმანული რეპროდუქციული ცენტრის ჯოჯიარსის და რადიო იმედის ერთობლივი პროექტის ფარგლებში თქვენ მოუსმენთ საავტორო გადაცემას უნაყოფობა კითხვები და პასუხები. მე გადაცემის წამყვანი ემბრიოლოგი ექიმი, კლინიკა ჯოჯიარსის კლინიკური დირექტორი ნინო მუსერიძე გესაუბრები ჩვენი დროის ერთ-ერთ აქტუალურ თემაზე, რეპროდუქციული მედიცინის მიმართულებით. თქვენ შეკითხვებს პირდაპირ ეთერში უპასუხებენ ჩვენი სტუმრები. დაგვირეკეთ ან მოგწერეთ თქვენი კითხვები კლინიკის და ან რადიო იმედის გვერდზე. მოგესალმებით დილა მშვიდობისა. ჩვენ როგორც ყოველთვის შემოგიერთდით რუბრიკით უნაყოფობა კითხვები და პასუხები. ჩვენ ყოველთვის ვიწერთ თქვენს შეკითხვებს და პასუხობთ მათ ჩვენ სტუმრებთან ერთად. დღეს COVID-19 ინფიცირების შემთხვევების ზრდის გამო გადავწყვიტეთ რესპონდენტებს შეკითხვებს ონლაინ უპასუხოს. ამ ფორმატით მუშაობის სტილზე გადასვლის შემდეგ ჩვენი გადაცემის სტუმარია ქალბატონი ჯენარო ქრისტესაშვილი. ეს არის ქალბატონი, რომელიც არის ექიმი რეპროდუქტოლოგი, მეანობა-გინეკოლოგი, კლინიკური გენეტიკოსი, ივანე ჯავახიშვილის სახელობის უნივერსიტეტის სამეცნიერო ფაკულტეტის პროფესორი, აკადემიკოსი და 215 სამეცნიერო ნაშრომის, 2 მონოგრაფიის, 2 გაიდლაინის, 16 საკანდიდატო დისერტაციის, 5 რეპროდუქციული ჯანმრთელობის კვლევის ავტორი და 4 კლინიკური კვლევის ხელმძღვანელი. ეს ადამიანი არის ქალბატონი, რომელიც ძალიან დიდი ხანია მუშაობს ამ სფეროში და ჩვენი დღევანდელი გადაცემა შეეხება გენეტიკურ პათოლოგიებს, რადგან ძალიან ბევრი შეკითხვა სწორედ დაიცვა ამ მიმართულებით. როდის მიმართოთ ჩვენი შვილების ჯანმრთელობის თაობაზე? როდის მიმართოთ ექიმს, როდესაც არის რაიმე პრობლემა და გენეტიკური პათოლოგიაზე არის ეჭვი? და როგორ უნდა დავიწყოთ ჩვენი შვილების ჯანმრთელობის მართვა მათი სქესობრივი განვითარების შემთხვევაში და რას უნდა მივაქციოთ ყურადღება, როდესაც მათი რეპროდუქციული ჯანმრთელობა გვაინტერესებს და არის თუ არა ყველაფერი წესრიგში? გამარჯობათ ქალბატონ ჯენარო. მოგესალმებით. მოგესალმებით, ძალიან სასიამოვნოა თქვენთან საუბარი, თქვენი ხმის გაგონება. დღევანდელ დღეს ჩვენ ერთად ვიმყოფებოდით 42 კონფერენციაზე, საერთაშორისო კონფერენციაზე და ძალიან საინტერესო იყო თქვენი მოხსენება იმ თემაზე სწორედაც, რომელზეც ამ წუთში ვსაუბრობთ და მე ვფიქრობ, რომ ეს თემა ძალიან გაიშლება და ჩვენ ძალიან ბევრ შეკითხვას, რომელიც აწუხებს ჩვენს მსმენელს, გავცემთ პასუხებს. ქალბატონ ჯენარო, რა შეგიძლიათ გითხრათ იმის თაობაზე, თუ რა სახელმწიფოა თქვენი, რა არის საინტერესო საკითხები, რასაც შეიძლება ვისაუბროთ და რა ვუთხრათ მშობლებს, რომლებსაც აინტერესებთ, როგორ დაიწყონ თავიანთი შვილების სქესობრივი განვითარების თაობაზე ლაპარაკი და გენეტიკურ პრობლემებზე საუბარი? მადლობთ. რასაკურველია, მართლაც ისეთი მოვლენა იყო. გამოიცა ჩემი მონოგრაფია, ჩემი და ჩემი თანაავტორის მარია ჭიტაშვილის მონოგრაფია სქესობრივი განვითარების თანდაყოლილი დარღვევები. ეს სფერო არის ძალიან, ესე იგი, იშვიათი პათოლოგიებია და თანდაყოლილი დარღვევების სქესობრივი განვითარების და ყველაზე სამწუხარო არის ის, რომ ვინაიდან იშვიათი პათოლოგიები ზოგადად ექიმს და ფართოწლებისაც არ არის კარგად ცნობილი, ისინი ვერ აკვალიანებენ სწორად პაციენტებს და ხშირად ასეთი პაციენტები შედიან სამეცნიერო დახმარების ან არასწორი ან არასრული დახმარების გარეშე. აი, კონი შემდგომი ეტაპი არის ასევე საპასუხისმგებლო ჩამორჩენა ეს შეფერხება სქესობრივი განვითარების, ან მეორე მსასქესო ნიშნები დროულად არ ვითარდება. და მინდა გითხრათ, რომ იგივე ზდაში ჩამორჩენა თუ დროულად დაიწყეთ მკურნალობა, მიუხედავად იმისა, რომ მათ ზის ჰორმონის დეფიციტი არ აქვს, ზის ჰორმონის საშუალებით შეიძლება ნორმალურ სიმაღლეს მიაღწიოს. ეს უკვე მათთვის ცხოვრების ხარისხის ძალიან დიდი გაუმჯობესებაა. მეორე მსასქესო ნიშნების განვითარება ნამდვილად შეიძლება ჩარევით, სპეციფიური ჩარევით. ამდენად მათი კიდევ შეიძლება ჰქონდეს სხვადასხვა დაესკი მანკები, გულის მანკი, ცეცხლის საშარდე სისტემის მანკები. მაგრამ აქ კიდევ ერთი რამ არის, ისიც ცხოვრების ხარისხისთვის აუცილებელი არის, ისეთი ფუნქცია მოდის, შვილოსნობის ფუნქცია. და აქ მე მინდა შევჩერდე სხვადასხვა იმაზე, რომ დამხმარე რეპროდუქციული ტექნოლოგიების განვითარება იმიტომ განაყოფიერების შემოტანამ აბსოლუტურად შეცვალა ამ ჯგუფის პაციენტების ცხოვრების ხარისხი და მათი შვილოსნობის ფუნქცია. შეიძლება ისინი დაორსულდნენ სხვადასხვა დონაციის, სუროგაციის და სხვადასხვა ამ ჩარევებით და ეს არის მათი ძალიან დიდი ხნა.
ეს ძალიან კარგია, იქიდან გამომდინარე, რომ რეალურად ასეთ პაციენტებს, ვისაც მაგალითად ჰქონდათ როკიტანსკის სინდრომი, როცა ვსაუბრობთ იმაზე, რომ არ არის მაგალითად საშვილოსნო, მაგრამ არის დანამატები, რომ მათ აქვთ თავიანთი კვერცხუჯრედი, ამ შემთხვევაში ისინი პრაქტიკულად უშვილოები რჩებოდნენ ადრე, სანამ დამხმარე რეპროდუქციული ტექნოლოგიები შეიქმნებოდა. ძალიან ბევრი პესიმისტურ პროგნოზს ეუბნებოდა. ეს უკვე ჩვენთვის პრობლემა არის. ამ წვილებს შეუძლია საკუთარი გენეტიკური შვილი იყოს, საკუთარია ხმარს ერთადერთი აი როგორც ინკუბატორი შეიძლება გამოიგატოს სხვა ქალი საწოლოსნოში მათი ნაყოფი. ძალიან დიდი მიღწევა. მე ვფიქრობ, რომ 21 საუკუნეში კიდევ ბევრი მიღწევა იქნება და გენეტიკა დღეს არის ყველაზე აქტუალური თემა, რამაც შეიძლება ბევრი რამ შეცვალოს. ახლა კი ჩვენ რეკლამაზე გავდივართ. 2-92-11-88 დაგვიკავშირდით. უნაყოფობა, კითხვები და პასუხები. დღეიდან ყოველ ორშაბათს 10:00-იანი საინფორმაციო გამოშვების შემდეგ ქართულ-გერმანული რეპროდუქციული ცენტრის ჯჯრსის და რადიო იმედის ერთობლივი პროექტის ფარგლებში თქვენ მოუსმენთ საავტორო გადაცემას უნაყოფობა, კითხვები და პასუხები. მე გადაცემის წამყვანი ემბრიოლოგი ექიმი, კლინიკა ჯჯრსის კლინიკური დირექტორი ნინო მუსერიძე გესაუბრებით ჩვენი დროის ერთ-ერთ აქტუალურ თემაზე, რეპროდუქციული მედიცინის მიმართულებით. თქვენ შეკითხვებს პირდაპირ ეთერში უპასუხებენ ჩვენი სტუმრები. დაგვირეკეთ ან მოგწერეთ თქვენი კითხვები კლინიკის და ან რადიო იმედის გვერდზე. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ჩვენ განვაგრძობთ საუბარს იმ თემაზე, რაც ძალიან აქტუალურია დღევანდელ დღეს, გენეტიკური პათოლოგიები, და ჩვენი სტუმარი არის ქალბატონი ჯენარო ქრისტესაშვილი, პროფესორი, 215 სამეცნიერო ნაშრომის ავტორი და ექიმი, კლინიკური გენეტიკოსი, რომელსაც ძალიან დიდი გამოცდილება აქვს იმ სფეროში, რასაც ჩვენ დღეს ვეხებით, რეპროდუქციულ ჯანმრთელობას, განვითარების ანომალიებს, გენეტიკურ პრობლემებს, და გაითვალისწინეთ ყველა მშობელმა, რომ ყველაფრის გამოსწორება შეიძლება დღევანდელ დღეს. თუ თქვენ შეამჩნევთ თქვენ შვილს განვითარების რაიმე პრობლემას, აუცილებლად მიმართეთ სწორი მიმართულება, მიეცით მას და აუცილებლად დაეხმარეთ. არამარტო ყველანაირი პათოლოგია, რაც არ უნდა იყოს გენეტიკური, იქნება ეს თუ შეძენილი, ყველაფრის გამოსწორება შეიძლება, თუ ვიცით მიზეზი. ჩვენ ზარი გვაქვს სტუდიაში. ალო. ალო, გამარჯობა. მე ქართულ-გერმანული რეპროდუქციული მედიცინის ცენტრის ადმინისტრაციული მენეჯერი გახლავართ, გვანცა აბაშიძე. გამარჯობა, ჩემო კარგო გვანცა. ჩვენთან ძალიან ბევრი შეკითხვა შემოდის შესაბამისად. ჩვენი ვებგვერდიდან ამოწერილი შეკითხვები იმ თემებზე, რასაც დღეს შევეხეთ, და გენეტიკურ პათოლოგიებზე. გვანცა მოგვახსენებს ამ შეკითხვების თაობას და შემდგომ ქალბატონ ჯენაროს დაუსვათ შეკითხვებს და გვიპასუხებს კომპეტენტური ადამიანი, რომელმაც ყველაფერი იცის იმაზე, რაზეც ჩვენ საუბრობ დღეს. დიახან, გენეტიკურ თემასთან დაკავშირებით სოციალურში ძალიან ბევრი შეკითხვა შემოდის, ხოლმე და მათ შორის ყველაზე მნიშვნელოვანია აი ხიადავთხომე პაციენტებს შეკითხვა, ხდება თუ არა სქესის განსაზღვრა, ანუ ემბრიონის შექმნის დროს და საქართველოში კანონმდებლობით არის თუ არა დასასრული და განსაზღვრული სქესის განსაზღვრა, ასევე რომელი გენეტიკური დაავადებებისგან შეგვიძლია ნავიცოთ თავიდან გენეტიკური სკრინინგის დროს, და საქართველოში თუ წარდება ეს გენეტიკური სკრინინგი და თუ არ წარდება, სად შეიძლება რომ გაიგზავნოს და რამდენიმეში შეიძლება პასუხების მიღება, სადაც ეს კითხვები შემოდის ხოლმე პაციენტებისგან. კი ბატონო, დიდი მადლობა. ვფიქრობ, რომ ქალბატონ ჯენაროსაც დაუსვათ ამ შეკითხვას. ამ წუთში კი მე, როგორც კლინიკა ჯჯრსის წარმომადგენელი და კლინიკური დირექტორი, გიპასუხებთ ამ თემაზე და მინდა გითხრათ, რომ სქესის განსაზღვრა საქართველოში კანონმდებლობით დაშვებული არ არის. ეს არის ერთადერთი შეზღუდვა, რომელიც დღეს ჩვენ გვაქვს, და ხელოვნურად სქესის განსაზღვრით და ემბრიონის გადატანა გარკვეული სქესისა არ არის დაშვებული, და ეს ძალიან კარგია, რადგან ხელოვნური გადარჩევა არ გვჭირდება ამ შემთხვევაში. რაც შეეხება გენეტიკურ პათოლოგიებს, ამას ქალბატონ ჯენაროს მიზან მიმართულად დავუსვავ შეკითხვას, რა პათოლოგიებია ყველაზე ხშირად, რომელიც განისაზღვრება NGS-ის შემთხვევაში, და ეს ძალიან საინტერესო შეკითხვა. და კიდევ იმ შეკითხვას, რაც შეეხება, არის თუ არა საქართველოში შესაძლებელი გენეტიკური სკრინინგის ჩატარება? კი, რა თქმა უნდა, არის, და პასუხი მიიღება დაახლოებით 2 კვირის შემდგომ. შესაბამისად ჩვენ შეგვიძლია გარკვეული დროის შემდეგ გავცეთ პასუხი, თუ რა ტიპის ემბრიონი, ანუ აბსოლუტურად სქესობრივად ჯანმრთელი თუ არა, ეუპლოიდური, ანეუპლოიდური, და ყველა ტიპის გენეტიკური პათოლოგიის განსაზღვრით შეგვიძლია გადავიტანოთ ჯანმრთელი ემბრიონი და მივიღოთ ჯანმრთელი თაობა, და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. არა მარტო დღევანდელ დღეს, არამედ ყოველთვის იყო მნიშვნელოვანი მსოფლიოში. ახლა კი ქალბატონ ჯენარო ეთერში.
და დავუსვათ იმ შეკითხვას, რომელზეც ჩვენ ამ წუთში ვისაუბრეთ. და ძალიან საინტერესოა კიდევ მშობლებისთვის. ძალიან საინტერესოა კიდევ მშობლებისთვის, რომ სამშობიაროდან ყოველთვის მიაქციეთ ყურადღება იმ თემას, რაცაც ჩვენ შევეხეთ დღეს, რომ სქესის განსაზღვრას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. აუცილებლად უნდა განსაზღვროთ სქესი სამშობიაროშივე და ხშირ შემთხვევაში ჟორდანიას ინსტიტუტში, როცა ჩვენ ვმუშაობდით ერთად ქალტონ ჯენაროსთან ერთად, ძალიან ბევრი შემთხვევა იყო, როდესაც არასწორი სქესის განსაზღვრის გამო ფსიქოლოგიური პრობლემები ექნებოდათ ბავშვებს, რომლებიც შემდგომ დაბადებული ეწერა ბიჭი და სინამდვილეში იყვნენ გოგო. გენეტიკურად ვამოწმებდით და ციტოგენეტიკის ანალიზით კი განისაზღვრებოდა, რომ ის არის XX, ანუ გოგო. რაც შეეხება სიმაღლეს, როდესაც ვსაუბრობ და ქალტონ ჯენარო სიმაღლის თაობაზე, ტერნერის სინდრომზე, განსაზღვროთ რა არის ტერნერის სინდრომი. ესეც გენეტიკური პათოლოგია და ამ შემთხვევაში მეორე X ქრომოსომა არ აქვს გოგონას, მაგრამ ყველაფრის მოდიფიცირება შესაძლებელია. ამ შემთხვევაში შეიძლება სქესთან მიმართებაში დახმარება, აგრეთვე განვითარების პრობლემები მოხსნათ და ასე შემდეგ. ანუ ძალიან კარგია, როდესაც ამ თემებზე საუბრობს ექიმი გენეტიკოსი და ყველა ადამიანი პედიატრები, რომლებიც იქნებიან უკვე მზად იმისთვის, რომ დაგვეხმარონ ამ საკითხებთან დაკავშირებით. მოგესალმებით ქალბატონ ჯენარო კიდევ ერთხელ. ძალიან სასიამოვნოა თქვენი ხმის გაგონება. შემოვიდა რამოდენიმე შეკითხვა ჩვენს ვებგვერდზე და რამოდენიმეს ვუპასუხე. რაც შეეხებოდა NGS-ის კვლევას, რამდენ ხანში გვაქვს პასუხები, ეს უფრო პრაქტიკული შეკითხვები იყო, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი შეკითხვა იყო იმის თაობაზე, თუ რა შეიძლება, რა გენეტიკური პათოლოგიები შეიძლება ავიცილოთ თავიდან, თუ ემბრიონის გენეტიკური სკრინინგი მოხდება ხოლმე. და რა შემთხვევაში ვურჩევთ პაციენტებს ჩაიტარონ NGS-ი, ანუ გენეტიკური კვლევა ემბრიონზე გადატანის წინ. გასაკვირველია, უამრავი გენეტიკური დაავადების თავიდან აცილება შეიძლება და საფასების შედეგით ამ ინდივიდურ განაყოფილების ყოველთვის უკეთესია ასეთი კვლევის შეგადების შემდეგ, იმიტომ რომ ხშირად არ ხდება დაუშვათ ორსულობის განვითარება და ამის მიზეზი უხშირად 50-60% მეტი არის თვითონ ემბრიონის პათოლოგია, ამიტომ აღარ ვითარდება ის და აქ უკვე ინდივიდურ განაყოფილების ცუდი შედეგი გდება იმის გამო, რომ ემბრიონი არ არის ვარგისიანი. ამდენად შეიძლება როგორც ქრომოსომული პათოლოგიის, ასევე გენური პათოლოგიის გაჩნია რა დონის კვლევა ჩაატარებ და ეს შეიძლება საშუალებას იძლევა. ახლა ბოლო ისეთი ძალიან თანამედროვე მეთოდების გამოყენებით გენური ყველანაირი დაავადების გამოვლენებს შეიძლება იმდენად ნატიფიერი შეიძლება ხომ ზოგჯერ კიდევ უჭირთ იმის თქმა ეს პათოლოგია თუ რა ვარიაცია ნორმის. ამდენად ეს არის აბსოლუტურად შეიძლება გამორიცხო ყველა გენეტიკური პათოლოგია. და რაც თავარია გააუმჯობესო შედეგები იმიტომ განაყოფიერების, იმიტომ რომ ნაყოფის ხარჯზე თუ არ ხდება ორსულობის მიღება, ეს გამოირიცხება. ძალიან დიდი მადლობა და კიდევ ერთი შეკითხვა. ძალიან დიდი 100 მილიარდი არ თქო, რომ ამ მეთოდს იყენებენ კიდევ განსაკუთრებით ასაკოვან ხალებში, როცა ხდება მასპოსიტივების გამოყენება, იმიტომ რომ ასაკზე ერთად მადლობა კაცო ქრომოსომული დაავადებების რისკი იზრდება ძალიან მკვეთრად 40 წლის შემდეგ. გარდა იმისა, რომ თვითონ ხარიშხი ერთგვარად ამ შემთხვევაში ზიანდება და უარგისებდა. და ქრომოსომული პათოლოგიები ძალიან აქტიურად ასე ნამდვილად ძალიან ისე მარტივად შეიძლება. ძალიან დიდი მადლობა და კიდევ ერთი შეკითხვა, რაც შეეხება ბიჭებში. როცა არის ხოლმე კრიპტორხიზმი, ანუ როდესაც სათესლე ჯირკვალი არ არის ხოლმე ჩამოსული სათესლე. და ამ შემთხვევაში რა შეიძლება ვუთხრათ მშობელს? რას მიაქციონ ყურადღება? რა დროს მოხდეს ამის იდენტიფიცირება? რა გააკეთოს აუცილებლად იმისთვის, რომ მის ჯანმრთელობას პრობლემა არ შეექმნას? და რა გენეტიკური პათოლოგიების შემთხვევაში შეიძლება თანდართულად იყოს ეს პათოლოგია? აი, ძალიან კარგი შეკითხვაა, იმიტომ რომ კრიპტორფინგი თავისთავად იზოლირებულად და საკმაოდ ხშირია და შეიცვალა მიდგომა ამ პათოლოგიის მართვასთან დაკავშირებით. უწინათ ფაქტს ვიძლავთ ასაკამდე მიაში და შეიძლება როგორც აქ გამოიტანონ ახალგაზრდა პარკში უკვე კარგი შეგეძია, დღეს იცოდა რომ ორ წამდე, ესე იგი ერთ წლის ასაკამდე თავისთავად ხშირად არის, ხომ რომ ეშვება ეს თავის გზაზე, რომელიც მას უნდა მანდ გაიაროს მუცლის ღრუდან სათესლე პარკამდე,
თქვათ ეს წამდე შეიძლება თავისთავად მოგვარდეს, მაგრამ თუ ორ წამდე არ მოგვარდა, ცვლიან რომ რაც შეიძლება ადრე უნდა მოხდეს მის ჩამოტანა მის ადგილზე, იმიტომ რომ ტემპერატურა კანქვეშ ესე სასასე პარკში არის გაცილებით დაბალი, ვიდრე მის ზურგში, ხოლო ეს მაღალი ტემპერატურა აზიანებს თვითონ სასასე ჯირკვალში როგორც სპერმატოგენეს, ასევე შეიძლება შემდგომში გახდეს მალიგიზაციის ასოცირებული განვითარების რისკის გაზრდა გამოიწვევს. ამიტომ პრობლემა რასაკვირველია, უნდა დააკვირდნენ არის თუ არა ჩამოსული სასესლე პარკში სასესლე ჯირკვლები, მაგრამ არის კიდე უამრავი სხვა პათოლოგიები, იქნება ეს ქრომოსომული ან გენური, როდესაც ეს არის თანხლები და ესეთი სხვა გამოვლინება, ერთ-ერთი სიმპტომი სხვა დარღვევებისა. ანუ გოგონებშიც აუცილებლად უნდა მიაქციოს პრობლემა ყურადღება, პრობლემა არ იყოს. აი ზაში ვის ტემპები რა გულიზდება ბავშვი, მე რა მოალ ძალიანშიrat ეს შეიძლება ტყუილი იყოს ეს ღელა, ზოგი ესეი დაახლოებით თქვა 15 წამდე თუ არ არის მოსტაცები აა ეკოლოგიას. Но ещё когда я посмотрел геология, зок сбиянец тогда, магран. Зогадат асоцирებულს მეორად ხალხის ისნები გამოხატული არის თუ არა, თუ არ არის გამოხატული. დასაკვირველია რა შეიძლება ადრე უნდა მიმართონ ეჩის. ძალიან დიდი მადლობა ამ რჩევებისთვის. მე ვფიქრობ, რომ ბევრი მშობელისთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხებია, რომელსაც ჩვენ დღეს შევეხეთ. და ქალბატონ ჯენარო, გამოსავალი ინვიტრო განაყოფიერება ამა თუ იმ პათოლოგიის შემთხვევაში და საერთოდ ზოგადად გენეტიკური პათოლოგიები, რომლებიც დღეს არსებობს, ხო არ არის ეს განაჩენი იმისთვის, რომ გამოვუტანოთ ამ ადამიანს, რომ ეშენ მაგალითად შვილი არასოდეს არ ქეყოლება? ძალიან ბევრი ქონია მე და თქვენ ერთად მუშაობის პერიოდში, როცა იყო ხოლმე დისგინეზიები, ანუ XY კარიოტიპით და ქალი ფენოტიპურად, ანუ ავუხსნათ ეს როგორ არის, ან XX და ოვოტესტისი, ანუ სხვადასხვა დარღვევები, მაგრამ მე ამ პაციენტებს ყავთ თავიანთი გენეტიკური შვილები. არის შემთხვევები, როდესაც თავიანთი გენეტიკური არ ყავთ, მაგრამ შვილს აჩენენ სუროგაციის მიმართულებით. ან დონაციის. დიახ, რა თქმა უნდა. აი, როგორც დისგინეზიის შემთხვევაში, როდესაც ქალს არ აქვს საკოცხეები და თოლიკულები, ეს იგი საკუთხის მაგალითად ახახცენა ეს ოქსოვილოვანი არაიდენტიფიცირებული რაღაც ოქსოვილი, რომელსაც არ არის სიგნალები და თოლიკულები, ასეთ შემთხვევაში გენეტიკური რისკი თუ დონაცია მოხდება, დონერის კვასიონს გამოიყენებენ, ასეთ წესში ქრისტესაშვილი ხდება გადაყოფიერება, ესე იგი უკვე ის ქრისტესაშვილია, ხოლო თვითონ ატარებს ამ ოქსოვილებას ბოლომდე მიდგა გააჩეს. ეს უკვე დიდი შეღავათია მათთვის, არის მინდა გითხრათ, რომ ამ პრობლემის გადაწყვეტა ძალიან მარტივად. ხოლო სუროგაციის შემთხვევაში ეს საშუალოსნო არ აქვს, ასევე ეს იყოს გენეტიკურადაც განპირობებული და შეიძლება თქვათ ოპერაციის შემდგომ ქალს საშუალოსნო ამოკვეთეს და მას არ აქვს იმის მიერ, რომ კარგი საკუთრების პირობებში ქრისტესმას კარგია და ამ შემთხვევაში საკუთარ გენეტიკური შვილი იყოს, ესეც შეიძლება იქნას გამო და კიდევ მინდა შეცეს და მამაკაცის უნაყოფობაც. მაგალითად ეგეთი ფაკულტეტის სინდრომი არსებობს, რომ მამაკაცი ერთი ზედმეტის ქრომოსომა აქვს და ასეთ შემთხვევაში ხა ბოლო მონაცემები სულ უახლეს მონაცემებს მონოგრაფია იმითარი გამორჩეული, რომ იქ არის უახლესი სამეცნიერო ლიტერატურა და ჩემი მრავალწლიანი ჩვენი სათაზოზანიას კლინიკის მრავალწლიანი გამოცდილება, რომელიც დაგროვდა და მინდა გითხრათ, რომ როდესაც ახალ საერთაშორისო კონგრესებზე ნახსენებ ამ მონაცემებს, ოთხის გაოცებას იწევს იმდენად საინტერესო და იშვიათი სინდრომების შემთხვევები მომყავს ხოლმე და ძალიან უკვესთრო ეს მას, მაგრამ კონცენტრირდებოდა იქ, სადაც იყოს კვალიფიციური ექიმი, იმიტომ რომ აქ პირველადი ჯანდაცვის გოლის ექიმს ევალება სწორი მიმართულება მისცეს პაციენტს, სწორი ასეთი პაციენტების გამოკვლევა და მართვა ხა პირველადი ჯანდაცვის გოლში შეუძლებელია. აქ მთელი გუნდმა უნდა იმუშაოს ენდოკრინოლოგი, გენეტიკოსი, ინკოლოგი, კლინიკის და შემდგომ უკვე მოდის ოსტეოპოროზის პრობლემა და ხა აქტივები გარეგვარი ზოლი. ანუ აქ ბევრი გოლი შეიძლება ჩაერთოს და უნდა ჩაერთოს და კონკრეტულად იმასაც მოგოთ სიამაყით მინდა აღნიშნო, რომ პირველი კარიოტიპი, ანუ ქრომოსომული ანალიზი, შეიძლება იყოს საქართველოში ჩატარებული და დიაგნოზები როგორც არის თქვა, აი ეს ეშმარი დერმატოლოგიის ძალიან ოპტიკური დარღვა, ეს დიაგნოზი
უშიათესი ახსოვს რამდენი ასეული შემთხვევა მსოფლიოში ახსოვს და აქედან სამი შემთხვევა არის ჩვენთან დაგმული თქვენს მონაწილეობის სამიზნეო გამოკვლევაში მახსოვს და ასე გონადები დიზგენეზია კლანსეტერის სინდრომ ეს ყველაფერი იყო აი ჩვენს მიერ დასმული დიაგნოზი რომ მე შეამაყეთ აღმოსავლეთ ამას საქართველოს ყოველთვის გამოირჩევა იმით რომ არის მოწინარე და აი მახსოვს რომ მეკითხებია ხოლმე საერთაშორისო კონგრესზე კონგრესზე რომ ახსენებ რომ ამ პატარა ქვეყანაში როგორ ახერხებს ამ დონეზე ასეთ მაღალ სამეცნიერო დონეზე მუშაობას ეს ყოველთვის მიხარია რომ არ არის სამორჩენელი და ყველაფერს აი ჩვენ თვითონაც ახლა და კიდევ კაპიტან ჯენარო აი ზუსტად ეხლა რო შევეხეთ თქვენ რო შევეხეთ ამ წუთში მამაკაცის უშვილობასთან დაკავშირებით კლაინფელტერის სინდრომს სწორედ ამასთან დაკავშირებით ძალიან ბევრი შეკითხვა შემოდის რა გენეტიკური პათოლოგიები განაპირობებს ხოლმე აზოოსპერმიას ანუ სპერმის სპერმატოზოიდების არარსებობას მეგმაში აი ძალიან ხშირად არის ხოლმე რომ არიციან იცი დედას არ ქონდა პრობლემა არისო არც ბებიაში ანუ არ იყო გენეტიკურად ჩვენს ოჯახში ყველა შვილი ყავს და რა მოხდა ჩვენთან ხო ძალიან ბევრ შემთხვევაში და აი ეს განმარტოთ ძალიან ხშირად აინტერესებთ ხოლმე დიახ რატომღაც ყოველთვის არა რატომღაც არა ახლა გასაგებია ხალხში მოსახლეობას არა აქვს შესაბამისობა და არც მოეთხოვება საქმე იმაშია რომ ქრომოსომული პათოლოგიები როგორც წესი თავიდან თავადაზე არ გადადის ის არის აი სასქესო უჯრედების დაყოფის დროს ხდება შეცდომა არასწორად იყო უჯრედების ქრომოსომები ნაწილდება და ამიტომ ის პირველად გამოვლინდება და იმას ქსოვარავი აუცილებელი რომ ასე თავობაში რაღაც ფაზა დაავადდეს აი ეს არის მოძალიანებს მოსახლეობა მე ეს აბსოლუტურად გამორიცხავს მაგრამ თავარია რომ სწორად მიიტანოს ექიმმა ეს ორი მამაკაცის უნაყოფობაში აი ქრომოსომული პათოლოგია ტრანსფერტის მიმართ ერთი ზედმეტი ის ქრომოსომა არის ესეთი მნიშვნელოვანი მიზეზი არის კიდე სპერმატოგენეზის ესეთი არმართავი გენების მუტაციები ეს შეიძლება იყოს მიზეზი იგივე ნუ ფრაგმენტაციასაც ქრომოსომის ძული ლაპარაკებს ესეთ გენების ფრაგმენტაცია ესეც მაინც გენეტიკური დარღვევაა ისე რომ გენეტიკური დარღვევის უდიდესი როლი აქვს მამაკაცის უნაყოფობაში და ისეთ ახამდე მიაშთა ტრანსფერტის სინდრომი შეიძლება იყოს ესეთი ზედმეტი ქრომოსომა კარიოტიპია ასეთ შემთხვევაში სულად იმედოს მიახსნა აი ბოლო კვლევები დადასტურდა რომ თურმე შემთხვევა 50% რო დახდება მიკროტესის სახელმწიფო ფუნქცია და აღება თვითონ ტესტიდან სამწესი ჯირკვლი და სპერმის შემთხვევა 50% შეიძლება ნორმალური სპერმატოზოიდი აღმოაჩინა და იმით განაყოფიერო შემდგომ კვერცხუჯრელი ისე რომ ძალიან დიდი პროგრესია და ეს პროგრესი ხო შეიძლება ეგეთი რომ უნდა მიიტანოს ოჯახება და ამის ცოდნა. დიახ, თავარია ეს არის. ისინებს არა მხოლოდ ცენტრი მაგრამ რომ მათ არის ვერასიტეტი. ისინი უნდა გავაცილოთ კონდიერებს, მაგრამ უნდა იცოდნენ რასთან აკსაქმენ. და ქალთან ჯენერო, აი ამ შემთხვევაში, როდესაც მამაკაცის უშვილობა შევეხეთ ახლა, რამდენი ხანი შეიძლება უმკურნალოს ექიმმა ამ პათოლოგიას? აი მაგალითად აზოსპერმი, მე მძიმე ოლიგოსპერმია. რა დრო? იმიტომ რომ დღევანდელ დღეს ჩვენთან მაგალითად ძალიან ხშირ შემთხვევაში, ინვიტრო განაყოფიერებაში მოგმართავენ 10, 15, 19 წლის შემდგომ, როდესაც ქალი ელოდება მამაკაცს და არ არის შედეგი და როგორ შეიძლება ვისაუბროთ იმაზე, რომ წლების განმავლობაში ამაზე? დიახ. ეს არის ჩვენი უბედურება. მე მინდა შევაფიქრო, რომ კაკელიანდა პირადად რა თქმა უნდა და სხვა 6 წელი 6 წელი გაჩნია ეკონომიკური მდგომარეობა როგორია ახლა ძალიან შეულია გამოკვლევების სტატირო თანხა გამოყოს და უცბად მოათავოს ეს გამოკვლევა მაგრამ თუ აზოსპერმია იქ ორი აზრი არ არის იმაში რაც შეიძლება სწრაფად უნდა დადგინდეს რა ხდება კარდიოტიპი სასოთნა გაკეთდეს ან თქვა აზე ფენები აი გენის სპერმატოგენის არმასარი გენების გამოკვლევა უნდა ჩატარდეს და სხვა ყველაფერი ეს რაც შეიძლება მოკლევადებში რომ დრო არ დაიწაკოს, მაგრამ აი უყურეთ, ქალი ელოდება მამაკაც, მამაკაცის სპერმა არ ვარგა, ამასობაში ქალი ქალს ასაკი ემატება, უკვე მისი რეპროდუქციული ფუნქცია ციცრულება და უკვე ისეთი აღარ არის როგორც საჭირო და რასაკვირველია პროგნოზი არის პესიმალური. ძალიან დიდი მადლობა. უღრმესი მადლობა ქალთან ჯენერო. საინტერესო პასუხებისთვის, ისეთი საინტერესო მონოგრაფიისთვის, რომელიც დღევანდელ დღეს აჩუქებს ჩვენს თაობას და დიდი მადლობა მსმენელს ამდენი შეკითხვისთვის, ამდენი ინტერესისთვის. ჩვენ გავითვალისწინებთ ყოველთვის თქვენ შეკითხვებს და მოვიწევთ იმ სტუმარს, რომელიც ამ შეკითხვებზე უპასუხებს. ჩვენი ტელეფონებია 2-92-11-98, 2-92-11-99. გვიყურეთ
და გვისმინეთ ყოველთვის ჩვენ ორშაბათს 10:00-ზე და 15 წუთზე უნაყოფობა კითხვები და პასუხები მომავალ შეხვედრამდე. დღეიდან ყოველ ორშაბათს 10:00-იანი საინფორმაციო გამოშვების შემდეგ ქართულ-გერმანული რეპროდუქციული ცენტრის ჯჯრსის და რადიო იმედის ერთობლივი პროექტის ფარგლებში თქვენ მოუსმენთ საავტორო გადაცემას უნაყოფობა კითხვები და პასუხები. მე გადაცემის წამყვანი ემბრიოლოგი ექიმი კლინიკა ჯჯრსის კლინიკური დირექტორი ნინო მუსერიძე გესაუბრებით ჩვენი დროის ერთ-ერთ აქტუალურ თემაზე რეპროდუქციული მედიცინის მიმართულებით. თქვენ შეკითხვებს პირდაპირ ეთერში უპასუხებენ ჩვენი სტუმრები. დაგვირეკეთ ან მოგწერეთ თქვენი კითხვები კლინიკის და ან რადიო იმედის გვერდზე.